Dedakalakis mtavari simbolo, kartlis deda, elguce amashukelis deda enis kandageba, vepxi damoqme, David aghmashenebeli, es tsekhlebi qvelastvis kargat natsnobia, tumtsa chota mtuitsis vin aris adamiani romelmats isini shekhna. Ostati, romelits kveqnistvis mnishnolovan kandagebebs brinjaoshi asxams 70 tslis Oleg Gelashvili. Romet itxebian xalqs ro bedniereba ra ario. Bedniereba chemi azrit itsi ra aris. Qvela adamiani aris ragats misit am kveqanaze molenil ro iman tavis sakme unda aketos. Tu is is tavis profesias miagnebs da im sakmit ikneba dakavebuli. Aravitar shemtkhovashi is ari fikrebs ro an davigale an pulisvis is upi agar mushaos. Უკვე 45 წელია ბრინჯაო მისი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. მის სახელოსნოში ჩამოისხა აკაკი წერეთლის, მიხეილ თუმანიშვილის, გალაქტიონის, ლადო გუდიაშვილის და სხვა ცნობილ მოღვაწეთა ქანდაკებები. მისი შექმნილი სკულპტურული ნამუშევრები მთელი ქვეყნის მასშტაბით არაერთ მოედანს, სკვერსა და შენობას ალამაზებს. არ მეგულება, საქართველოში არც ერთი ადგილი როიქ ჩემი ნამუშევარი არ იდგას. Bu inmez, kanda gibi gavuk etebi ya sakartoloşu da birinci hoşu ya çamuskulu, kuelestan var, namuşa var. 34 წლის ასაკში ბავშვობის ოცნების ასასრულებლად იმერეთიდან თბილისში გადმოვიდა და იმ დროისთვის უკვე ცნობილ მოქანდაკე ელგუჯა ამაშუკელთან მივიდა. მოქანდაკემ ახალგაზრდა ოლექს აკადემიაში ჩაბარება იმ მოტივით გადააფიქრებინა, რომ მას მოქანდაკისთვის აუცილებელი ყველა თვისება და საკუთარი სტილი უკვე ჩამოყალიბებული ჰქონდა. Რაც შესაძლოა აკადემიაში სწავლის დროს დაეკარგა. არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებია, ვისთვის უნდა მიმემართა. ერთი აზრი მომივიდა, რომ მქონდა გაგონილი ელგუ ჯამაშუკელი, რომ მაგარი მოქანდაკე იყო და მოდი იმასთან მივალმედგი და ვკითხავ, თუ ჩემი და რაიმე დადგება, გავყვები ამ საქმეს. მივედი და როდესაც ვაჩვენე ეს ნამუშევრები, ვკითხე ჩემიდან თუ რამე დადგება, მინდა აკადემიაში ჩავარება თუ არა და მირჩიე და ჯობია რომ სხვა საქმეს მოვკიდებ ხელს. ხა როგორ თუ დადგებავ შენ უკვე ხარო ჩამოყალიბებული მოქანდაკე. ჯობიაო რომ შენ შენებურად გააგრძელოო ამ საქმესთან ახლოს რო ვიყოვო. მე მიგიყვანს შენ ქანდაკების კომბინაციო, იქ დაიწყე მუშაობასო და ყველაფერს მე თანდათან გადაწყვეტ. ამ დღიდან 3 წლის შემდეგ ოლეგ გელაშვილი საქართველოსი ბრინჯაოს მხატვრული ჩამოსხმის თავარი სპეციალისტი გახდა. წესენ იყო ყველანი თაბაშირში. იგივეს ვიმეორებ მე ჩვენ, ზუსტად იგივეს უღებ ხალებს, ვასხავთ ამას ბრინჯაოში, ვაერთებთ ერთი მეორეზე, ზედაპირული დამუშავება მიდის და ვღებულობ ძალიან ქანდაკებას, რომელსაც არ ეტყობა სად გადაბმულია და სად შეერთებული. პირველი ნამუშევარი 15 წლის ასაკში ხეში შესრულებული ვეფხისა და ცხენოსანი მხედრის ორთაბრძოლაა, რომლის ინსპირაცია ბალადა ვეფხი და მოყმიდან გაჩნდა. მოგვიანებით ოსტატმა ელგუჯა ამაშუკელთან ერთად ეს სცენა უკვე ბრინჯაოში შექმნა. ჩემთვის მეორე დღე არის რაღაც სასწაული, დღეს რო ჩასმას გავაკეთებ, მეორე დღეს დღის გათენება მიხარია, რომ ნახო ის მული რა გამომედიდა. იმას რო გახსნიდა, ყველაფერი კარგად რომ არის. ერთხელ კიდევ დარწმუნდა იმაში, რომ შენ რაღაც ისეთი შექენი ამ ქვეყანაზე, რომ საუკუნეებს გაუძლებს და ის არასდროს აღარ გაფუჭდება. ეს არის ბრინჯაო, რომელიც ჩვენი ქვეყნის ისტორიას ინახავს. განსაკუთრებული სიამაყით იმ დროს იხსენებს, როცა მოქანდაკე ლევან ბერძენიშვილთან ერთად დავით აღმაშენებლის ძეგლზე მუშაობდა. ეს მისი და ყველა ქართველის ცხოვრებაში პირველი დიდი ზომის ძეგლი იყო, რომელიც ოსტატის დამსახურებით საქართველოში ჩამოისხა. ყველა ძალიან გვიხაროდა, რომ ჩვენ უნდა ჩამოგვესხა დავით აღმაშენებელი, მაგრამ გავიგეთ, რომ მიდიოდა ლენინგრადში ჩამოსასხმელად. ავდექი და მეტი გზა აღარაფერი დამჩენო და მივედი ბერა ბერძენიშვილთან და თხოვე, რომ მოდი ჩვენ ჩამოასხავთ ჩვენ მეფეს საქართველოში თქო. ყველანაირ დეტალზე ისე შევთანხმდით, რომ დავარწმუნე, რომ მართლა შემეძლო ამ ქანდაკების ჩამოსხმა და ამიტომ მიყვარს ეს ძეგლი, რომ პირველად საქართველოში დავიწყეთ უკვე დავით აღმაშენებლით დიდი ქანდაკების ჩამოსხმა. ყოველ ჯერზე, როცა მის შექმნილ ქანდაკებებს გვერდით ჩაულის, სიამაყითა და ინტერესით ათვალიერებს. წმუნდება, რომ შექმნა ისეთი რამ, რაც დროს გაუძლებს და მათთან ერთად მისი სახელიც ისტორიას დარჩება. აქ როდესაც გავივლი, არ შემიძლია ესე, რომ კიდევ ერთხელ არ ავათვარიელ, ჩამოვათვარიელო მაინც ეს ძეგლი და რაღაც სიამოვნებას მარიჭებს, რომ ეს ძეგლი იდგმება და იქნება აქ და ჩვენი ქვეყნისთვის იქნება რაღაც
სილამაზე რაღაცა მომავლის რწმენა და სიყვარული. ოსტატი, რომელმაც მთელი ქვეყანა ქანდაკებებით გაალამაზა, დღესაც ყოველგვარი ჯილდოებისა და ორდენების გარეშე ერთგულად ემსახურება საყვარელ საქმეს. ახლა სწორედ ერთ-ერთი ისტორიული გმირის, გიორგი სარკაძის ძეგლზე მუშაობს, რომელსაც მალე მარტყოფში დადგამენ. ყველაზე მეტად ის ფაქტი აბედნიერებს, რომ ცოდნა, რომელიც საკუთარი გამოცდილებით დააგროვა, არ დაიკარგება. ჩემი შვილი რო ჩემ საქმეს რო აგრძელებს, ეს არის ჩემთვის უდიდესი ბედნიერება. რაღაცები ახალი შემქენი ამ ქვეყანაზე და ეს რო ყველაფერი დაიკარგოს ჩემ სიკვდილთან ერთად, უბრალოდ ეს ორჯერ სიკვდილი იქნება. ხელობას მისი ვაჟი პაატა გააგრძელებს და მათ სახელოსნოში კიდევ ბევრი ისტორიული ფიგურა გაცოცხლდება.